Batumis მერი ახალი ინიციატივის განხორციელებას იწყებს დღეიდან საღამოს 9-ის ნახევრიდან ლაშა კომახიძე ლურჯი ავტობუსით მგზავრობას გეგმავს, როგორც უწყების პრეს-ცენტრში განმარტეს, ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია და რეგულარულად გაგრძელდება. წინასწარ არ იქნება ცნობილი თუ რომელ მარშრუტს აირჩევს კომახიძე, ეს შემთხვევითობის პრინციპით მოხდება. ინიციატივას თვითმართველობაში მოსახლეობასთან კომუნიკაციის გაუმჯობესების კუთხით კიდევ ერთ წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებენ.